გამარჯობა, მე ნატა მახულაძე ვარ და თქვენ დღის ქრონიკას უყურებთ. რადიკალიზმი და სიძულვილის ენა უკვე პოლიტიკური დღესასწრების მთავარი შემადგენელი ნაწილია. დაგჭით მომდევნო ხელისუფლება გაყრილი იქნებით სამსახურიდან. ეს გუბა სანიკიძემ სამართალ დამცველებს დაუანონსა. მართული გუნდისთვის მსგავსი ტონით საუბარი კატეგორიულად მიუღებელია. თავის მხრივ ოპოზიცია ქართულ უცნებას პრეზიდენტის მიმართ უპატივცემულობაში ადანაშაულებს. პოლიტიკურ საკითხებს ჩვენს ეთერში დღეს განათლების და მეცნიერების კომიტეტის თავმჯდომარე გივი მიქანაძე შეაჯამებს. პოლიტიკური სიმულაციების მიუხედავად ქვეყანას სხვადასხვა მიმართულებით წარმატებებს აღწევს. ბათუმი ინვესტირებისთვის ევროპის 10 საუკეთესო მიმართულებას შორის დასახელდა. თქვენ მუდმივად გაინტერესებთ, რომელია შემდეგი მოდური მიმართულება ტურიზმის ინდუსტრიაში ინვესტირებისთვის? მეორე სახლის შესაძენად IT ან ტურისტული კომპანიის დასაარსებლად. პასუხი არის ბათუმი. ასე იწყებს ბათუმზე საუბარს ევროპის პრესტიჟული სამგზავრო პლატფორმა. ყურადღება გამახვილებულია ბათუმში არსებულ საგადასახადო შეღავათებზე, ბიზნესის დაწყების სიმარტივესა და მოქნილ ბიზნეს გარემოზე. კიდევ რა ეკონომიკურ ბენეფიტებს თავაზობს ბათუმი ინვესტორებს? ჩვენს ეთერში აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე თორნიკე რიჟვაძე ისაუბრებს. გადაცემის ბოლოს კი ვისაუბრებთ, როგორ ვითარდება დედაქალაქი და როგორია მისი უსაფრთხოება გეოლოგიური თვალსაზრისით. 13 ივნისის ტრაგედიიდან 9 წელი გავიდა. ჩვენ შეკითხვებს თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე გიორგი ტყემალაძე უპასუხებს. მაშასე დავიწყოთ, გივი მიქანაძე არის ჩვენი პირველი სტუმარი. მოგესალმებით ბატონ გივი, ძალიან დიდი მადლობა, რომ დატვირთული დღის მიუხედავად გამონახეთ დრო და მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. განათლების მინისტრმა დღეს ჩამოთვალა ბევრი პრიორიტეტი. თქვენ, როგორც განათლების და მეცნიერების კომიტეტის თავმჯდომარე, როგორ ფიქრობთ, ყველაზე მეტად რა არის გამოსასწორებული და რა შედეგი აქვს განათლების სისტემას ამ ეტაპზე? მოგესალმებით, დიდ მადლობას გიხდით გადაცემაში მოწვევისთვის. მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. განათლების, მეცნიერების და ახალგაზრდობის მინისტრის საათი ამ წუთებშიც გრძელდება საქართველოს პარლამენტში. დღეს საზოგადოებამ შემიძლია სრული პასუხისმგებლობით გითხრათ, მოისმინა კონკრეტული შედეგები იმ საქმიანობის, რომელიც გიორგი ამილახვარმა თავის გუნდთან ერთად ერთი წლის განმავლობაში განახორციელა. ეს არის ხელშესახები კონკრეტული შედეგები, რომელიც ორიენტირებული არის განათლების სისტემის კიდევ უფრო გაძლიერებაზე, უფრო მაღალ ხარისხზე აყვანის კონტექსში და რაც მთავარი არის განათლების ხელმისაწვდომობის კონტექსში ჩვენი მოსახლეობისთვის, აი ამ ხელმისაწვდომობის და განათლების უფლების მიღების კონტექსში ყველანაირი პირობის შექმნაზე. აქ საუბარი ეხება დაწყებული სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებიდან და მათი ფუნქციონირებიდან დამთავრებული მეცნიერების დარგით, რომელიც რა თქმა უნდა ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია გამომდინარე იქიდან, რომ მეცნიერებაზე და მეცნიერულ მიღწევებზე არის ორიენტირებული განსაკუთრებით 21 საუკუნეში ყველა ცვლილებები და ყველა რეფორმები. მაგრამ ეს ყველაფერი თავის ქრონოლოგიურ მიმდინარეობას საჭიროებს და ჩვენ ვნახეთ, რომ ყველა სექტორში გვაქვს კონკრეტული შედეგები და გვაქვს ის მიმართულებების განსაზღვრული და სამინისტროს აქვს ძალიან სწორი ხედვა ამ მიმართულებების განსახორციელებლად, რომელსაც რა თქმა უნდა ერთ თვეში და თუნდაც 6 თვეში ძალიან რთულია, რომ ამ ყველაფრის შედეგის განხორციელება მოხდეს, მაგრამ არის რაც მთავარია მიზან მიმართული სწორი ნაბიჯები, რომელთა ერთობლიობა და ასე ვთქვათ მიზან მიმართულობა გვაძლევს იმ განცდას, რომ გვაქვს უკვე პირველადი შედეგები და ეს პროცესი თავის განგრძობადობის თვალსაზრისით იმდენად სწორედ მიმდინარეობს, რომ აუცილებლად უახლოესი წლების განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვან წინსვლასა და შედეგს მოგცემს. ჩვენ ქვეყანას მთავარი ინვესტიცია აქვს სწორედ განათლების სისტემაში და ეს არის ქართული ოცნების ხელისუფლების პრიორიტეტი. გამომდინარე იქიდან, რომ განათლებული თაობები, განათლებული მოსახლეობა არის საწინდარი იმისა, რომ ქვეყანას ჰქონდეს შემდგომი განვითარება. მით უმეტეს, თუ გავითვალისწინებთ ჩვენი ქვეყნის მნიშვნელობის ზრდას მსოფლიო მასშტაბით, გამომდინარე იქიდან, რომ სხვადასხვა ეკონომიკურ პროექტებში ვართ ჩართული, საქართველო ხდება და გახდა უკვე გამტარიანობის თვალსაზრისით, აღმოსავლეთიდან დასავლეთის მიმართულებით, როგორც ტვირთების, ასევე ენერგორესურსების თვალსაზრისით ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ქვეყანა. აქ უკვე ეკონომიკური საკითხები იწევს და უამრავი პროექტი ხორციელდება. იცით, რომ გადაწყდა ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობა და ასევე უახლოეს პერიოდში იგეგმება თბილისის ახალი საერთაშორისო აეროპორტის მშენებლობა, სხვადასხვა ინფრასტრუქტურული
პროექტები აქ ჩვენ გჭირდება განათლებული მოსახლეობა რაც რა თქმა უნდა უზრუნველყოფს ისეთი ღირსეული ანაზღაურების მიღებას რომელიც ცხოვრების დონეზე რა თქმა უნდა სათანადოდ აისახება და ამისი ყველა ფრის წინაპირობა რა თქმა უნდა მაღალი სტანდარტის და მაღალი ხარისხის განათლება ამ კუთხით რა თქმა უნდა განსაკუთრებით გამოვყოფ პროფესიული სასწავლო პროცესის მნიშვნელობას მინდა გითხრათ რომ განსაკუთრებით ბოლო 1 წლის განმავლობაში განხორციელდა ის რომ ასე ვთქვათ კერძო სექტორთან დაახლოება მოხდა ინტერესების და ეს პროცესები მიმდინარეობს ძალიან კარგ ჭრილში გამომდინარე იქიდან რომ ბაზრის საჭიროებებზე ვართ მაქსიმალურად ორიენტირებული და ხდება ამ პროცესებში ინვესტირება როგორც სახელმწიფოს მხრიდან ასევე კერძო სექტორის მხრიდან რომ მაღალ ხარისხიანი კვალიფიციური კადრები მივიღოთ კი ბატონო გასაგებია რომ სახელმწიფო ზრუნავს მაღალ კვალიფიციური კადრების მისაღებად მაგრამ ნახეთ სიძულვილის ენას სასწავლებლებში თავდასხმები სტუდენტებზე რა გზები არსებობს იმისთვის რომ შეწყდეს სტუდენტებით მანიპულაცია ხომ არ ფიქრობთ რომ საუბარი ახალგაზრდებთან არის საჭირო უფრო მეტად ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა არის პირველ რიგში ცალსახად მინდა გამოვეხმაურო ამ ფაქტს და ისევე როგორც მთელი ჩვენი გუნდი ასევე მეც როგორც ამ გუნდის წარმომადგენელი ვემიჯნებით და ვგმობთ ყველანაირ ძალადობას და სიძულვილის ენას. ამასთანავე უმნიშვნელოვანეს კომპონენტს წარმოადგენს ის, რომ პოლიტიკური პროცესები არანაირად არ უნდა იყოს რაღაც კონტექსტში, ასე ვთქვათ, გადასული სასწავლო პროცესთან. ეს უნდა იყოს ერთმანეთისგან გამიჯნული. ჩვენ ცხოვრობთ დემოკრატიულ ქვეყანაში, სადაც თითოეული ადამიანის უფლებები და თავისუფლებები დაცულია მაღალი სტანდარტით. ამიტომ აბსოლუტურად გასაგებია, რომ რაღაც კონკრეტულ საკითხებზე სხვადასხვა პოზიციებმა შეიძლება იარსებოს და ეს ნორმალური არის, მაგრამ ეს არ უნდა იყოს საფუძველი იმისა, რომ მოხდეს ერთმანეთის მიმართ ბულინგი, მოხდეს სიძულვილის ენის გამოყენება, იმიტომ რომ სიძულვილის ენა არის ერთ-ერთი საფუძველი იმისა, რომ შემდგომში ძალადობრივი პროცესები განხორციელდეს. მითუმეტეს, როდესაც ამ კონტექსტში ხდება სტუდენტების ჩართულობა, მათი წახალისება, წაქეზება ამ კუთხით არის მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადასადგმელი და აბსოლუტურად ვერ გავიზიარებ უმაღლესი სასწავლებლების იმ წარმომადგენლების პოზიციებს, რომლებმაც გარკვეულწილად წაახალისეს სტუდენტების გარკვეული ქმედებები, რომელს მოწმენით ჩვენ ვიყავით რამდენიმე კვირის უკან და მაგალითად გვახსოვს, რომ უმეტესობა, უდიდესმა უმრავლესობა უმაღლესი სასწავლებლებისა გააკეთა ერთობლივი განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ სასწავლო პროცესი და პოლიტიკური პროცესები ერთმანეთისგან გამიჯნული უნდა იყოს, მაშინ როდესაც რამდენიმე უნივერსიტეტმა ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ფაქტია, რომ ამ განცხადებას არ შეუერთდა და ამით მათ წაახალისეს სტუდენტებში ის პროცესები, რომელიც ასე ვთქვათ, ერთგვარად აი ამ სასწავლო პროცესთანაც შერწყმაში ხდებოდა. ჩვენ გვაქვს ასევე კონკრეტული სიტუაციები, როდესაც კონკრეტული ლექტორებიც პირიქით ახალისებდნენ სტუდენტებს, რომ სასწავლო პროცესების ნაცვლად ქუჩაში მდგარიყვნენ და პროტესტი გამოეხატათ კონკრეტულ კანონთან, კანონპროექტთან დაკავშირებით, რაც ასევე მიუღებელია, იმიტომ რომ სასწავლო პროცესის შერწყმა პოლიტიკურ პროცესებთან არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. მაგალითად, საკმაოდ ხშირად სტუდენტებთან კომუნიცირებს სალომე ზურაბიშვილი. დღეს კახიკალაძემ თქვა, რომ ის პირველი რადიკალიაო. თქვენ რაში ხედავთ მის ამ ქმედებას, თუნდაც სტუდენტებთან მიმართებაში არის რაიმე მსგავსი ტიპის და უშუალოდ ჩარევები მის მხრიდან, როგორ ფიქრობთ? და აქვე მინდა გკითხოთ, ნახეთ დღეს გუბას სანიკიძე მაგალითად სამართალდამცველებზე მიიტანა იარიში და თქვა, რომ მსგავსი თავდასხმები შესაძლოა იყოს მაგალითად იგივე მასწავლებლებზეც. მან სამართალდამცველებს დაუანონსა, რომ მომდენო ხელისუფლება გაყრით თანამდებობებიდანო. აი ამ ყველა ფრის პრევენციას როგორ აპირებს ხელისუფლება? პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ სალომე ზურაბიშვილი არის ძალადობის წამახალისებელი. მსოფლიოს არც ერთ ქვეყანაში არ არსებობს პრეცედენტი იმისა, რომ პოლიციელზე
თავდასხმის ინიციატორი და ამაში დადანაშაულებული პირი შესაბამისი მტკიცებულებებით შეწყალებულ ყოფილიყო. ანუ პოლიციელის სიცოცხლის ჯანმრთელობას უქმნიდა საფრთხეს პირდაპირ განზრახ ეს ადამიანი და ამ გადაწყვეტილებით სალომე ზურაბიშვილმა ფაქტიურად წაახალისა ახალგაზრდებში ძალადობა და ერთგვარად უთხრა, რომ თუკი თქვენ პოლიციის წინააღმდეგ იმოქმედებთ და იძალადებთ კიდევაც, მე აქ ვარ და მაქვს იმის კომპეტენცია, რომ თუნდაც სასამართლომ დამნაშავედ გცნოთ, მე შეგიწყალო. ეს იყო მართლაც უპრეცედენტო შემთხვევა და მინდა გითხრათ, რომ არაერთ ქვეყანაში, სადაც ეს კითხვა დავსვით, შოკში ჩავარდნენ და შოკირებული იყვნენ, როგორ ესეთი ადამიანი პრეზიდენტმა შეიწყალო. დიახ, უთხარით, რომ სამწუხაროდ აი ესეთი პრეცედენტი შეიქმნა. ამიტომ სალომე ზურაბიშვილი ეს ერთ-ერთი კომპონენტია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენ საუბრობთ ზიზღის ენაზე, როდესაც ჩვენ საუბრობთ ძალადობის წახალისებაზე. ზუსტად ასეთი მაღალი თანამდებობის პირის მხრიდან ეს ყველაფერი წახალისებული იქნა და შესაბამისად ვიღებთ რა სიტუაციას, რომ ის ხდება ახალგაზრდებს, თუმცა ჩვენ ვნახეთ, რომ ნაწილ ახალგაზრდებს არ მიეცა შესაძლებლობა, რომ კრიტიკული კითხვები დაესვათ მისთვის და ხედავთ იმას, რომ წახალისებული არის მისგან აი ეს რადიკალიზმის ფორმები. რა თქმა უნდა, გეთანხმებით იმაში, რომ ახალგაზრდებთან მეტი კომუნიკაცია და მეტი მუშაობა არის საჭირო, თუმცა ამავდროულად უნდა დავინახოთ ისიც, რომ ვისგან იღებენ ახალგაზრდები ინფორმაციას, ანუ სალომე ზურაბიშვილისგან და გუბა სანიკიძე ახსენეთ თქვენ. გუბა სანიკიძეზე მე ორიოდე კვირის უკან ჩემი პოზიცია დავაფიქსირე, როდესაც სპეციალური, ასე ვთქვათ, პოსტი მიუძღვენი მის მიერ გაკეთებულ განცხადებებს. და გუბა სანიკიძეს სახელით დღეს ლაპარაკობს კოლექტიური ნაცმოძრაობა. ეს არიან გაბოროტებული, ბოღმით, შურისძიებით შეპყრობილი ადამიანები, რომელთაც ერთადერთი მიზანი აქვთ, რომ შური იძიონ ქართულ საზოგადოებაზე და განსაკუთრებით შური იძიონ იმ ადამიანებზე, რომელიც ქართული საზოგადოების უდიდესი ნაწილის მხარდაჭერით სარგებლობს. ამ შემთხვევაში ხელისუფლებაზე მაქვს საუბარი. გამომდინარე იქიდან, რომ ისინი არიან გაკოტრებული ადამიანები, აბსოლუტურად კომპეტენცია დაკარგული, რომელთაც არაფრის უნარი არ აქვთ, არანაირი მხარდაჭერა არ აქვთ. მათ შორის იმ ახალგაზრდებშიც, რომლებიც აპროტესტებდნენ კონკრეტულ კანონპროექტის მიღებას, ამ ადამიანებს არც ერთხელ არ ქონიათ მხარდაჭერა. და თქვენ გახსოვთ, მამუკა ხაზარაძემ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ის სცენა, რომელსაც ის აფინანსებდა, ის სცენაც კი ააღებინა, იმდენად გააბრაზებული იყო ამ ახალგაზრდების მხრიდან გამოხატულ საპირისპირო პოზიციაზე მის მიმართ და სხვა ოპოზიციონერი რადიკალების მიმართ. ამიტომ დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ ეს ადამიანები უკვე დაუფარავად აჟღერებენ იმ კონკრეტულ გეგმებს, რაც მათ აქვთ აზრად იმ შემთხვევაში, თუ კი ხელისუფლებაში დაბრუნდებიან, და ეს ძალიან კარგიც არის, იმიტომ რომ საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რომ ამ ადამიანების მენტალობა არაფრით არ შეცვლილა. ეს არიან იმ პერიოდში ჩარჩენილი ადამიანები, რომელთაც აქვთ მხოლოდ და მხოლოდ რევანშისტული განწყობები და პირადი ინტერესები. ეს ადამიანები ქვეყნის და საზოგადოების ინტერესებზე არ არიან ორიენტირებული. და სალომე ზურაბიშვილი არის ამ პოზიციების მხარდამჭერი და ამ პოზიციის გამტარებელი პიროვნება, რომელმაც თქვა, რომ მე ვიქნები ფლაგმანი. და თქვენ ნახეთ მისი განცხადება ახალგაზრდებთან შეხვედრის დროს, რომ მას ყვავს პრეზიდენტობა და ეს უკვე კე და ახალგაზრდებთან ეს უკვე ღიადაც გააჟღერა, თუ რა სურვილები გააჩნია, რომ ის ფაქტიურად ახლა ოპოზიციასთან ერთად იბრძვის იმისთვის, რომ მეორე ვადით იქნას პრეზიდენტად არჩეული. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა, რომ საუბრობდით, დაგვითმეთ დრო და იყავით ჩვენი სტუმარი. ეხლა კი მივესალმებით ჩემს მომდევნო სტუმარს, თორნიკე რიჟვაძე, საჭერის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარეს. მადლობა ბატონ თორნიკე, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. კარგი ამბით ხართ წარმოდგენილი. ბათუმი ინვესტირებისთვის ევროპის 10 საუკეთესო მიმართულებას შორის დასახელდა. სამოგზაურო პლატფორმა European Best Destinations გზამკვლევში ყურადღება გამახვილებული ბათუმში არსებულ საგადასახადო შეღავათებზე, ბიზნესის დაწყების სიმარტივესა და მოქნილ ბიზნეს გარემოზე. თქვენ რომ უფრო მეტი განგვიმარტოთ, რა სთავაზობს ბათუმი ინვესტორებს, რის გამოც ის მოხვდა ათეულში?
მოგესალმებით ქალბატონო ნატა, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. ნამდვილად სასიხარულოა, რომ ჩვენმა ქალაქმა ბათუმმა ევროპის ათეულში ნამდვილად ღირსეული ადგილი დაიკავა, როგორც ინვესტიციებისთვის ერთ-ერთმა ყველაზე სასურველმა მიმართულებამ. და წლების წინ ალბათ ვერავინ წარმოიდგენდა, რომ ბათუმი მოხვდებოდა იმ ათეულში, სადაც წარმოდგენილია ისეთი ცნობილი და მიმზიდველი, როგორც ტურისტული, ასევე საინვესტიციო ქალაქები, როგორც გახლავთ მონაკო, იგივე პარიზი, მილანი. თუმცა დღეს უკვე ეს არ არის მხოლოდ წარმოდგენა, ეს არ არის მხოლოდ სიტყვები, ეს არის რეალობა. და რა თქმა უნდა, ეს ერთ დღეში არ მიღწეულა, ეს არის იმ თანმიმდევრული შრომის შედეგი, ძალიან მიზნობრივი ხედვის შედეგი, რომელსაც წლების განმავლობაში მთლიან ჩვენი მთავრობა ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად ეწევა. და რა თქმა უნდა, ჩვენი მთავარი ამოცანაა, რომ მოვიზიდოთ ინვესტიციები, შექმნათ ახალი სამუშაო ადგილები და კიდევ უფრო მეტი კეთილდღეობა, კიდევ უფრო მეტი სოციალური და ჯანდაცვის პროექტები განვახორციელოთ პირველ რიგში ჩვენი მოქალაქეებისთვის და კიდევ უფრო მეტი სამუშაო ადგილი შექმნათ მათთვის. ასე რომ დღევანდელი აღიარებაც, რომელიც არ არის წინა წლებისგან ახალი არ არის, იმ თვალსაზრისით, რომ ბათუმი უკვე მრავალი წელია უკვე ახერხებს როგორც ევროპის, ასევე ძალიან ბევრი ჩვენი პარტნიორის გაოცებას, ბათუმმა კიდევ ერთხელ მოიპოვა ეს მნიშვნელოვანი აღიარება. დარწმუნებული ვარ, ეს იქნება სტიმული კიდევ უფრო მეტი ინვესტიციის, კიდევ უფრო მეტი ახალი საინვესტიციო პროექტის განხორციელების, რაც ადგილობრივ დონეზე ნიშნავს, რომ კიდევ უფრო მეტ კეთილდღეობას შექმნით ჩვენი მაცხოვრებლებისთვის. აი, კრიტერიუმებში საუბარია მწვანე ფართების რაოდენობაზე კვადრატულ მეტრზე, რაც ბოლო წლებში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულებაა მთელ მსოფლიოში. რამდენად ადვილად ხერხდება სიმწვანეზე ზრუნვა ინფრასტრუქტურის განვითარების პარალელურად? როგორია ქალაქის გეგმები ამ მიმართულებით? თქვენ ახლა საკმაოდ ლამაზ და შთამბეჭდავ ფონზე დგახართ, ბეკგრაუნდი შთამბეჭდავია. აი, მწვანე ეკონომიკაზე ამ კუთხით რას გვეტყვით? ნამდვილად, სულ რამდენიმე დღის წინ გავხსენით ჩვენ ეს მართლაც ულამაზესი თანამედროვე ჟიული შარტავას სახელობის გმირთა ხეივანი, რომლითაც ყველანი ვამაყობთ და ნამდვილად იწვევს ის სტუმრების გაოცებას. და როცა საუბარია კრიტერიუმებში, რომლითაც მოხდა ბათუმის დასახელება როგორც მიმზიდველ საინვესტიციო ქალაქად, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ძალიან დინამიურ მშენებლობებთან, იმ დეველოპმენტთან, იმ ძალიან დიდ ეკონომიკურ ბუმთან ერთად, რასაც ბათუმი გადის, ჩვენ დავიცვათ ჩვენი მოქალაქეების, პირველ რიგში ბავშვების ინტერესები. ამიტომ ყველა პროექტს, რომელსაც ვახორციელებს, ძალიან დიდი მნიშვნელობა, ცენტრალური როლი ენიჭება სწორედ საზოგადოებრივ სივრცეების შექმნას, რეკრეაციას, გამწვანებულ სივრცეებს. ეს, რა თქმა უნდა, კანონმდებლობითაც რეგულირდება და ასევე შესაბამის სამსახურებთან ერთად, ძალიან გამოცდილ სპეციალისტებთან ერთად, ყველა პროექტის მიმართებაში აუცილებელი დანაწესია, რომ შეიქმნას კიდევ უფრო მეტი გამწვანებული სივრცეები, კიდევ უფრო მეტი რეკრეაცია, რომ ყველამ კომფორტულად დაისვენოს ჩვენს ქალაქში. რა კონკრეტულ მოლოდინებს ქმნის ის გარემოება, რომ ბათუმი ასეთ რეიტინგებში ხდება? პრინციპში შედეგები უკვე სახეზეა. აჭარის ბიუჯეტი ბოლო წლების განმავლობაში, ბოლო წელს მათ შორის, გაიზარდა 23%-ით, რაც ძალიან მნიშვნელოვანი შედეგია, რაც გვაძლევს საშუალებას კიდევ უფრო მეტი საქმე გავაკეთოთ ჩვენი მოქალაქეების. ეკონომიკური ზრდა უკვე მესამე წელია რეგიონის დონეზე და ასევე ქვეყნის დონეზე გვაქვს შთამბეჭდავი. რეგიონში, მთლიან რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე მოწინავეები ვართ, როგორც საქართველო, ასევე ცალკე აღებული აჭარა. და აქვე მინდა ხაზი გაუსვა, რომ ის პროცესების ეკონომიკური დინამიკა, რაც ბათუმშია, რა თქმა უნდა, ეს მოწყვეტილად არ განიხილება ცენტრალური ხელისუფლებისგან, მთავრობისგან, რომელიც ატარებს იმ ძირითად რეფორმებს, რომელიც თქვენ უკვე თქვით, როგორც საგადასახადო შეღავათები, ასევე ეკონომიკური თავისუფლება, რომელიც არის ერთ-ერთი ჩვენი მთავარი პრინციპი ჩვენი ხელისუფლების, განსაკუთრებით ბოლო 12 წელიწადში, რომ ბიზნესს ჰქონდეს აბსოლუტური თავისუფლება საქმის კეთების. და სწორედ ისინი ასტიმულირებენ ეკონომიკას, შემდეგ სახელმწიფო თავისი ეკონომიკური პოლიტიკით, რეფორმებით ხელს უწყობს, რომ ეს განვითარება იყოს გრძელვადიანი, იყოს გრადია, კიდევ უფრო მეტი კეთილდღეობა შეიქმნას ჩვენს ქვეყანაში. მხოლოდ ბათუმის განვითარება არ არის, რა თქმა უნდა, საკმარისი წარმატებულ ტურიზმზე საუბრისთვის. რა ხდება განსაკუთრებით მაღალმთიან აჭარაში? აი, როგორ ხვდებით მაღალმთიან აჭარაში მაგალითად ტურისტებს? რას თავაზობთ მათ და, რა თქმა უნდა, რას თავაზობთ ინვესტორებს ამ მხრივ? მაღალმთიანი აჭარის განვითარება ნამდვილად არის ჩვენთვის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი, სტრატეგიული მიმართულება.
და რეალურად ეკოტურიზმის განვითარების მიმართულებით ძალიან შთამბეჭდავია ტურისტული ნაკადების ზრდა. თუმცა ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ მხოლოდ ტურისტული ინფრასტრუქტურის მშენებლობით ის ზრდა, რომელიც არის სამიზნედ დასახული, ვერ იქნება მიღწეული. ამიტომ დიდი მნიშვნელობა ენიჭება ძირითადი ინფრასტრუქტურის მშენებლობას, როგორც ახალი გზების, ასევე წყალმომარაგებისა და წყალარინების სისტემების მშენებლობას. შესაბამისად, ამ კომპლექსური ღონისძიებებით მიღწეული იქნება, რომ მაღალმთიან აჭარაში კიდე უფრო მეტი ტურისტი გვყავდეს, მაღალმთიანი აჭარის მოსახლეობას კიდე უფრო მეტი შემოსავლები გაუჩნდეს და კურორტი გოდერძი, რომელიც ნამდვილად სწრაფად და დინამიურად ვითარდება, ძალიან მალე ყველას გააოცებს ბათუმთან ერთად, როგორც ზამთრის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული საკურორტო მიმართულება. კი ბატონო, და ბოლო შეკითხვა, ხვალ უზენაესი საბჭოს წინაშე ანგარიშით წარსგებით, რა მთავარი აქცენტებია დოკუმენტში, რომ გვითხრათ? დიახ, ხვალ წავშთგები აჭარის უმაღლეს საბჭოს წინაშე და წარუდგენ მიმდინარე საანგარიშო წლის შეჯამებას იმ მიღწევებს, რომელიც მთავრობასთან ერთად გვაქვს, ასევე მათ შორის იმ გამოწვევებს, რომელიც ჯერ კიდევ რჩება გამოწვევად და რომლის გადასაჭრელად ჩვენ გვაქვს დაგეგმილი რიგი ღონისძიებები. და ასევე მინდა აღნიშნო, რომ მათ შორის ის პროექტები, რომელიც ჩამოთვალე, მათ შორის მაღალმთიანი აჭარის განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, სტრატეგიული და ეკონომიკურად სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ხულოს-ზარზმის გზა, რომელსაც ძალიან მალე დავასრულებ და რომელსაც ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად ვახორციელებ. ამ რეალობის მიღმა ჩვენი ოპონენტები, პოლიტიკური ოპონენტები ცდილობენ სხვა რეალობა დაანახონ ხალხს. რა თქმა უნდა, მათ ფეხს უწყობს მათი სატელიტი, მათ კონტროლქვეშ არსებული მედია საშუალებები, რომლებიც მუდმივ რეჟიმში ატყუებენ ხალხს იმ დაგეგმილი შოუებით, პროვოკაციებით. თუმცა ამ რეალობის მიღმა ხალხმა უკვე ძალიან კარგად იცის, რომ ესენ რეალურად პოლიტიკური კონკურენტები არ არიან ჩვენი და ისინი არიან ნამდვილად ამ ქვეყნის ტრები. ამიტომ რა თქმა უნდა, ამ ანგარიშის სულისკვეთებაც იქნება, რომ ის საქმე, რომელიც დავაკეთეთ ჩვენ ხალხისთვის, წარმოვაჩინოთ და რა თქმა უნდა, ასევე მათ მივცეთ ის კონკრეტული მიმართულებები, რომელიც წლის განმავლობაში იქნება შესრულებული და ასევე რა თქმა უნდა ჩვენ გავაგრძელებთ იმ მიზნობრივი პროგრამების განხორციელებას, რომელიც ხელს შეუწყოს მთლიანად რეგიონის განვითარებას, მათ შორის სტაბილურობის შენარჩუნებას. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, წარმატებებს გისურვებთ. მივესალმები ჩემს შემდეგ სტუმარს, გიორგი დღემალაძე, თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე, გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონ გიორგი, მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. 9 წელი გავიდა ვერესხეობის ტრაგედიიდან. მადლობა, მოწვევით. ტრაგედიიდან, რომელსაც ჰქონდა ძალიან ბევრი მიზეზი. ბევრს საუბრობდით მას შემდეგ ამ მიზეზებზე, ტრაგედიის თავიდან აცილების გზებზე. განსაკუთრებით საინტერესოა თქვენი პოზიცია, რამდენად აისახება ხოლმე 13 ივნისის ტრაგედია ქალაქთან დაკავშირებით მიღებულ გადაწყვეტილებებში. პირველ რიგში მე დავიწყებ სამძიმრით და მინდა ასრულებ საქართველოს კიდევ ერთხელ მიუსამძიმრო 13 ივნისი და ის დაღუპული ადამიანები, რომლებიც შეეწირნენ ამ სტიქიას. ეს იყო მართლაც ძალიან ძიმე და ტრაგიკული დღე ჩვენი ქალაქის ისტორიაში და ასევე მინდა მიუხედავად ამ დიდი ტრაგედიისა აღნიშნო ის ერთიანობა და ის სოლიდარობა, რომელიც პრეცედენტო იყო და ამ დღეების განმავლობაში სრულიად აბსოლუტურად ყველა იყო ერთი მიზნით. განსაკუთრებით ახალგაზრდები მინდა გავიხსენო, განსაკუთრებით ჩვენი გმირი მაშველები, რომლებმაც მართლაც შეუძლებელი შეძლეს, რომ უმოკლეს ვადებში მოხდარიყო აღდგენა ამ ყველაფრის და კიდევ ერთხელ რა თქმა უნდა ვიწყებ სამწიმთ. რაც შეეხება ზოგადად პრევენციულ ზომებს, რა თქმა უნდა ძალიან ბევრი რამ გაკეთდა ამ სტიქიის შემდგომ და დღეს შეიძლება ითქვას, რომ მიმდინარეობს მუდმივი მონიტორინგი ამ პროცესზე. ნატანდამჭერი ცხაურები მოეწყო და სისტემატიურად საჭიროებისამებრ მიმდინარეობს, რა თქმა უნდა, აქ გაწმენდითი სამუშაოები. აბსოლუტურად მოხდა ფორმირება კალაპოტის და შეიძლება ითქვას, რომ მუდმივი მონიტორინგის, მუდმივი დაკვირვების შესაბამისად იქნა ასევე დამცავი ჯებირები გამაგრებითი განხორციელებული და გაფართოებული და
გამტარიანო რანობა, რა თქმა უნდა, დღეს არის უკვე აბსოლუტურად კიდე უფრო მეტი, ვიდრე ეს შეიძლება იყო მანამდე. Და ასევე, რა თქმა უნდა, აღსანიშნავია ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რომელიც უკვე გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ იქნა შემუშავებული და სათქმელ სამუშაოები ჩატარებული და დღეს 24 საათის რეჟიმში მიმდინარეობს დაკვირვება წყლის დონის, რაც, რა თქმა უნდა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ისე რომ ქალაქი ვითარდება და ამ სტიქიამ ჩვენ კიდევ ერთხელ დაგვანახა ის პრიორიტეტები და ის მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, მიმართულებები, რაც იყო აუცილებლად განსახორციელებელი და ჩვენ, რა თქმა უნდა, შესაბამისად ბოლო წლების განმავლობაში იცით, რომ განსაკუთრებულად ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ იმ რისკის შემცველი არეალების განვითარებას ქალაქში. აი, სწორედ ამ კუთხით მინდა კითხოთ. დიახ, ნახეთ, კიდევ ერთი საკითხი, რაზე 13 ივნისის შემდეგ საუბრობთ, იყო მეწყერ საშიში ზონები დედაქალაქში. სახელდებოდა შესაბამისი ლოკაციები და ასე შემდეგ. რამდენად არსებობს საფრთხეები დღეს დედაქალაქში და რა მიგაჩნიათ თავარ პრევენციულ ღონისძიებად ისეთი ტრაგედიების თავიდან ასაცილებლად, რაც უკვე ჰქონდა 9 წლის წინ? Ну, ჩვენ, რა თქმა უნდა, გვაქვს იდენტიფიცირებული ყველა ის სარისკო არეალი, რომელიც თქვა შეიძლება იყოს მეწყერ საშიში და ეს პირდაპირ არის გენერალურ გეგმაში ასახული და, რა თქმა უნდა, ამგვარ ტერიტორიებს ვრცელდება განსაკუთრებული რეგულაციები. ჩვენ სხვადასხვა მიმართულებით გვაქვს გარკვეული შეზღუდვები, ეს იქნება წყალდაცვითი, ეს იქნება მეწყერ საშიში თუ ასე შემდეგ, რომელიც მკაფიოდ არის განსაზღვრული კვლევების შესაბამისად, სადაც აღიარებულია როგორც გარკვეული რისკის შემცველი ტერიტორიები და, რა თქმა უნდა, აქ მშენებლობები არის დაუშვებელი. აქედან გამომდინარე, რა ის ყველა ის განაშენიანებული ტერიტორია თუ გაუნაშენიანებელი, სადაც კი შეიძლება იყოს გარკვეული რაიმე სახის რისკი, მიმდინარეობს მონიტორინგი, რა თქმა უნდა, მუდმივ რეჟიმში და ჩვენ სისტემატიურად თქვენ იცით, რომ რაღაც გარკვეულ არეალებში გარკვეული პერიოდულობით შეიძლება მოხდეს გარკვეული, რა თქმა უნდა, არა მასშტაბის, მაგრამ მცირედი გარკვეული, ასე ვთქვათ, პრობლემები ტექნიკური თვალსაზრისით, თუმცა ინფრასტრუქტურის საქალაქო სამსახური, ასე კი თილ სერვისი ასევე მუდმივად იმ, ასე ვთქვათ, პრობლემების წინაშე 24 საათიან რეჟიმში მზად არის, რომ გამომკლავდეს ამგვარ, ასე ვთქვათ, გამოწვევებს. თქვენ იცით, რომ უხვინალექი ჩვენს ქალაქში ასევე გარკვეული პერიოდულობით არის და ხდება სანიაღვრე სისტემების რეაბილიტაცია. აი, ჩვენ როცა ვსაუბრობთ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, ხო? ხშირად შეიძლება გარკვეულ ადამიანებს წარმოუდგენიათ აქ მხოლოდ რაღაცა ასფალტის საფარზეა საუბარი და საფარზე და გარკვეულწილად მხოლოდ შეიძლება საზოგადოებრივი ტრანსპორტის განახლება ან, ასე ვთქვათ, ის არეალები, სადაც მოძრაობენ საზოგადო ტრანსპორტი. მაგრამ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კომპონენტი აქ, რა თქმა უნდა, არის ის ინფრასტრუქტურა, რომელიც 10 წლეულობია ჩვენ ქალაქში ფუნქციონირებს და არ მომხდარა მათი განახლება. სანიაღვრე სისტემები, წყალსაკანალიზაციო სისტემები და ასე შემდეგ. აი, მაგალითად, რამდენი იხარჯება ბიუჯეტიდან ამ მხრივ? წერეთლის გამზირი, ნახეთ, აი ამ დიდი მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტების ქვეშ დიდი წილი, რა თქმა უნდა, არის ეს მიწისქვეშა კომუნიკაციებზე. დიახ, რამდენი დაიხარჯა ბიუჯეტიდან ამის გამო? რომელსაც ვეხებით, რომელიც აი, მაგალითად, ჭავჭავაძის რეაბილიტაციის პროექტი, იცით, რომ დაჯდა დაახლოებით 30 მილიონი. დაახლოებით ასევე არის წერეთლის გამზირი, მელიქიშვილის გამზირი. რა თქმა უნდა, ამ პროექტებში ჩაშლილი არის სხვადასხვა მიმართულებებით რამდენი ხარჯება პროექტის შესაბამისად მიწისქვეშ კომუნიკაციებზე, რამდენი ასფალტზე და ასე შემდეგ, მაგრამ სულ ჯამში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღევანდელი ბიუჯეტი არის უკვე 2 მილიარდი, რაც, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ნაწილი. დაახლოებით ბიუჯეტის მეოთხედი არის მიმართული ინფრასტრუქტურულ პროექტებზე და არის მიმართული ზუსტად
იმ ასე ვთქვათ სამუშაოებზე, რომელმაც ასევე უნდა უზრუნველყოს ის პრევენციული ღონისძიებები, რომ მოხდეს უხვინალექის გატარება და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი მიმართულებით მუშაობს საქალაქო ინფრასტრუქტურის სამსახური იმისათვის, რომ ქალაქში არ იყოს შეფერხებები, ქალაქში არ იყოს პრობლემები ასეთ დროს, სტიქიის დროს, თუ უხვინალექის დროს. და მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი შედეგები გვაქვს ჩვენ დღეს სახეზე, თუმცა რა თქმა უნდა გამოწვევები რჩება, თუმცა ასევე ჩვენ ვაგრძელებთ მნიშვნელოვან ინფრასტრუქტურულ პროექტებს და მომავალში კიდე უფრო მეტი არეალს მოიცავს ის უკვე განხორციელებული პროექტები, რომელიც იქნება ქალაქის მასშტაბით. ბოლო 7-8 წლის განმავლობაში უკვე ჩვენ სახეზე გვაქვს ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტი, რითაც ჩვენ ვამაყობთ და რა თქმა უნდა ეს არის ჩვენი თანამოქალაქეების, ჩვენი თვისებების დაკვეთა ზუსტად და ჩვენ ამას გავავრცელებთ. წარმატებული პროექტები კიდევ უფრო გაიზრდება არეალის მხრივ, ეს საკმაოდ სასიამოვნო სიახლეა. ძალიან დიდი მადლობაა, რომ სტუმრობდით ჩვენს გადაცემას. მე ამით გემშვიდობებით უკვე შაბათამდე. წარმატებულ დღეს გისურვებთ.